მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ტაროს ვშლი და წერ თქვენთვის დაპირებულ ვიდეოს ტაროს გაშლა ბლოკის ახსნაზე. ვიღაცებს დაინტერესდა და ბლოკის ახსნა, ანუ რას ნიშნავს ეს, როცა რომელიღაცა პარტნიორი ბლოკავს, ვეღარ უკავშირდებით. ანუ ეს რას ნიშნავს? აღარ უნდა თქვენთან კონტაქტი, ხო? ცუდი მომენტია, ცუდი შეგრძნებაა, როცა პარტნიორთან გაქვთ ურთიერთობა, ერთვიანი, ორთვიანი, რამდენიმე წელი ხართ ერთად და ამ დროს გაიხედავთ და ვეღარ ეკონტაქტებით, იმიტომ რომ დაბლოკილი ხართ. მობილურში, ფეისბუქზე, ინსტაგრამზე, იქა, აქა. რატომ ხდება ეს? და საერთოდ ძალიან ცუდია ეს დაბლოკვა. ძალიან ცუდია, როცა ადამიანს ბლოკავთ, ხალხმა უნდა გაიაზროთ, რომ იმ წუთში თქვენ მას კლავთ, თქვენ ცხოვრებაში კლავთ უკვე, იარაღის გარეშეც კლავთ. ანუ წარმოიდგინეთ, ნახეთ, როცა ის თქვენი პარტნიორი ნახულობს ამას, რომ დაბლოკილია, როგორი შეგრძნებები უნდა ქონდეს მას, როგორ ჩაწყდება გული, დადარდიანდება, რამხელა სტრესია, ხო, არ გიფიქრიათ ამაზე? იქნება ეს თქვენ მოგწონთ კიდევაც, აი ეს, რომ მან იტანჯოს. სამყაროში ყველაფერი ინახება, აი ეს ჩვენი განწყობა, ეს ჩვენი შურისძიება, ეს ჩვენი ბოღმა და შეიძლება ისეთ მომენტში დაგიბრუნდეთ, როცა წარმოდგენაც არ გექნებათ. ასე რომ დაფიქრდით, როცა სხვას გაუკეთებთ ცუდს, დაფიქრდით, შეიძლება იგივე თქვენ გაგიკეთონ. და იმ წუთში უნდა იგრძნოთ თავი, აი როგორ იგრძნობთ თავს თქვენ, აი მაგალითად ვიღაცამ დაბლოკა, შეყვარებულმა დაბლოკა, როგორ იგრძნობთ თავს? ხო, ცუდი შეგრძნებაა, ხო? აი ასეთი ცუდი შეგრძნება აქვთ თქვენს პარტნიორს და აქვს. ამიტომ არ გინდათ რა ესეთი ცუდი რაღაცების გაკეთება, არ გინდათ რა ეს დაბლოკვა და მოშორება და კალანწყლა და მოკლედ შეიძლება ეს ყველაფერი ძალიან ცივილიზებულად, ძალიან თბილად, ძალიან აი ესე ახსნა განმარტებით მოხდეს ყველაფერის, დაშორებაც და ყველაფერიც, რომ ადამიანებმა ერთმანეთის მიმართ შური და ბოღმა არ ჩაიდონ. ხო, შეიძლება რომ თბილად დაშორდეთ ერთმანეთს, მაინცამაინც ცუდად უნდა დაშორდეთ ერთმანეთს? არ ვიცი რა. ტაროს გაშლა ბლოკის ახსნაზე, მოდით ნახოთ ერთი რა ხდება აქ. სქემის მიხედვით გაიშლება აქ ტარო, საკმაოდ დიდი სქემაა. თქვენ ორნი ერთად სანამ დაგბლოკავდათ, როგორ გამოიყურება თქვენი ურთიერთობა, როგორ იყავით ერთად? ნახოთ აბერეთი, თქვენ ორნი სანამ დაგბლოკავდათ, პირველ. მეორე, დაბლოკვის მიზეზი. დაბლოკვის მიზეზები აქ მაქვს ოთხი. მე დაბლოკვის მიზეზი მესამე პირი. მეორე, თქვენ გააბრაზეთ და თქვენ ხართ მიზეზი. მესამე, დაიღალა უბრალოდ ამ ურთიერთობით, ესეც მესამე. და მეოთხე, აღარ უყვარ ხართ. მორჩა, აღარ უყვარ ხართ და გავიდა კაცი ან ქალი. მე აქ არ ვსაუბრობ კონკრეტულად ქალზე, ვსაუბრობ თუ მამაკაცზე. არ ვაკონკრეტებ მამაკაცია თუ ქალბატონი, თქვენ თვითონ მიხვდებით. შეიძლება ქალბატონს ჭირდებოდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება მამაკაცს ჭირდებოდეს ეს ინფორმაცია. დაბლოკვა ორივეს შეუძლიას სხვათა შორის, სამწუხაროდ როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. და ორივე გაწაფულია ასეთ რამეებში. თქვენ ორნი ერთად სანამ დაგბლოკავდათ, ეს პირველი. მეორე, დაბლოკვის მიზეზი. დაბლოკვის მიზეზი აქ არის მეორე და აქვე არის ქვედა პუნქტები. პირველი, დაბლოკვის მიზეზი, პირველი. მესამე პირი თუ არის? მეორე, თქვენ გააბრაზეთ. მესამე, დაიღალა ამ ურთიერთობით. და მეოთხე, აღარ უყვარ ხართ. მესამე შეკითხვა, როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? ნახოთ, როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ. საინტერესო კითხვარი გამოვიდა, ხო, ასია. დაბრუნდით კი რა და დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ამ ყველაფერზე პასუხის გაცემა. მესამე, როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ. მეოთხე, როგორ წერია? ხო,
მეოთხე, თუ არ ეცდებით მის შემორიგებას, რას იზამს? ნახოთ, აბა. თქვენ არც დაურეკოთ, არც მიწეროთ, არც არაფერი, მაგრამ როგორ მიწერთ, როცა დაბლოკილი ხართ. Ну, хо შეიძლება სახში მეხვიდეთ, შეიძლება. Ай, თუ არაფერს არ მოიმოქმედეთ, რას იზამს ეს ადამიანი? ნახოთ. ეს არის მეოთხე. მეხუთე, თქვენ ერთად ისევ. Თუ არის ამის პერსპექტივა. თქვენ ერთად ისევ. დავიწყოთ. პირველი. თქვენ ორნი ერთად სანამ დაგბლოკავდათ. თქვენ ორნი ერთად სანამ დაგბლოკავდათ, ძალიან კარგად ჩანხართ. ძალიან კარგად. შეიძლება ითქვას, რომ აი საუბარი ქონდა დაოჯახებაზე, ერთად ყოფნაზე, შვილზე, იმაზე, ამაზე. აი ასე ხედავს თქვენს ურთიერთობას, აი ასე სერიოზულად ხედავს თქვენ. როცა აი ახლობლებით ჩართულები არიან, იცით, ნათესაობა და ყველა ელოდება, რომ აი თქვენ უნდა იყოთ ერთად. სხვა ვარიანტი არ არსებობს, თქვენ უნდა იყოთ ერთად. აი ესე ჩანს, 10-იანის მონეტები, ერთ ოჯახად. მეორე, დაბლოკვის მიზეზი. აბა ნახოთ, დაბლოკვის მიზეზი. დაბლოკვის მიზეზი. ეს არის რაღაც გადაჭარბებული რაღაც. გადაჭარბებული ხომ არ მოხდა. ურთიერთობა, ერთმანეთი ხომ არ დაღალეთ შემთხვევით, მაგას ვფიქრობ მე. აბა ნახოთ, პირველი მიზეზი. მესამე პირი. მესამე პირი. არ არის გამორიცხული, რომ მესამე პირი იყო ჩართული და დიდი მონდომებით ცდილობდა თქვენს დაშორებას. ეს იცით რა შემთხვევაა, როცა ადამიანები ბევრს საუბრობენ თავიანთ ურთიერთობაზე, თავიანთ სადაქალოში, საძმაკაცოში და ყველგან. როცა თავიანთ ბედნიერებაზე ბევრს საუბრობენ. ვიღაცას გაუჩნდა შური და დაიწყო თავისი ფიქრებით მოწამვლა, თქვენი ურთიერთობის მოწამვლა. მესამე პირი არ არის გამორიცხული, რომ არის. უფრო კაცი, მამაკაცი, უფრო ბიჭი, რომელიც ცდილობს, რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა. მეორე ვარიანტი, თქვენ გააბრაზეთ? Ну, იყო კი კამათი. ამ კამათს საფუძვლად ედო შეიძლება ეჭვიანობა. იმიტომ რომ ისიც თავისას გეტყოდა თქვენ თქვენი უთხარი და მოგეთ კამათში გადაიზარდა. ესე იგი, თქვენ გააბრაზეთ? Ну, აქ ჩანს ესე, რომ თქვენ კი არ გააბრაზეთ, ერთმანეთი უფრო ერთმანეთი გააბრაზეთ. მესამე, დაიღალა ამ ურთიერთობით თქვენი პარტნიორი. აბა ნახოთ, ერთი დაიღალა ამ ურთიერთობით თქვენი პარტნიორი. არა, დაიღალა. არა, ეს გამორიცხულია. დაიღალა, არა, ეს გამორიცხეთ. და მეოთხე, აღარ უყვარხართ. არც ეს არ არის. უყვარხართ. მაგრამ გცდით. გასულია ეხლა აი ეს ბლოკი. ბლოკის დადება. იმიტომ დაგადოთ ბლოკი, რომ გაგვერდებათ თქვენ. თქვენი სერიოზული ნაბიჯები უნდა, გესმით? რაღაცა მეტი უნდა, რომ თქვენ დაუმტკიცოთ მას. სერიოზული ურთიერთობა, გესმით? თქვენგან ითხოვს რაღაც მეტ სერიოზულობას. აი ეს ბლოკი ერთგვარი გამოფხიზლებაა თქვენთვის. აბა რამდენად შეგეშინდებათ მისი დაკარგვის, რამდენად გული დაგწყდებათ, რამდენად ძვირფასია ეს ადამიანი. თუ ეს ადამიანი თქვენთვის ძვირფასია, მაშინ აი ეს დაბლოკვა მოძრაობაში მოგიყვანთ, ხო ესია? მოძრაობაში მოგიყვანთ და სერიოზულ ნაბიჯებსაც გადადგავთ. აი ესე. მეოთხე, თუ არ ეცდებით მის შემორიგებას, რას იზავს? თუ არ ეცდებით თქვენ მის შემორიგებას, თუ არ ეცდებით, რას იზავს ეს პიროვნება? რას იზავს? ეს ადამიანი არის თქვენი ბედი. ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა ჩანს. ეს არის თქვენი ბედი. რას იზავს? რა თქმა უნდა, ნაბიჯს გადმოდგავს, აბა როდემდე იქნება? გადმოდგავს ნაბიჯს. მეოთხე, მეხუთე. თქვენ ერთად, არა, ეს გამომრჩა. მესამე სად არის? როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? აი, როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? ნახეთ, რა ცუდად გრძნობს თავს უთქვენოთ. ესე იგი, თქვენ ბლოკი დაადეთ და ეს ადამიანი ფაქტიურად ზურგშექცევით არის. თუ გაჭიანურდება აი ეს ბლოკი,
თუ გაჭიანურდება და თუ მისი ნაბიჯის გადმოდგმის დროსაც თქვენ ზურგში აქცევთ, მაშინ ეს გავა ეს ადამიანი. ასე რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ. ბლოკი დაადეთ გასაგებია, მაგრამ ამ ადამიანის ნაბიჯის გადმოდგმის შემთხვევაში ისევ არ გააგრძელოთ ახლა თქვენებურად რაღაცა კიდევ კონფლიქტის გაგრძელება და გაღვევება. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება საბოლოოდ მართლა დაკარგოთ ეს ადამიანი. ასეთი გამოთქმა ხალხური რა, ხალხური გამოთქმა პატარა ზღაპარივით, რომ ქათამი, დედალი ქათამი გარბის და მამალი მისდევს უკან. და ამ დროს დედალი რას ფიქრობს იცით? ვაიმე, ნელა გავიქცე, ვაი თუ ვერ დამეციოსო, გესმით? როცა ასეთ ფანდებს აკეთებთ, დაინტერესების ფანდებს, ისიც გაითვალისწინეთ, რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ. გესმით? შეიძლება ადამიანს მობეზრდეს ეს დევნა. ზედმეტი ხვეწნა თქვენთან შეიძლება მობეზრდეს. და ამიტომ საბოლოოდ შეგაქციოთ ზურგი. ამასთან სიფრთხილეა საჭირო. მეხუთე, თქვენ ერთად ისევ. თქვენ ერთად ისევ. ამოვიდა ტუზის თასები. მართალია სევდა ნარევი, ცოტა ნერვიულობაც არის დართული აი ამ ყველაფერში და ურევია ადამიანი. ვერ გეტყვით რომ არ ურევი ადამიანი და გამოსცა კიდევაც ორგულობა ჩანს. იცით რა არის? აი ვიღაცა რო ეცდება თავის ენაზე ინფორმაციულად რომ გააფუჭოს ურთიერთობა, აი ისეთი რაღაცა. ამასთან დაკავშირებით თქვენ ორივეს გიწევთ დიდი ნერვიულობა. ნახოთ აბა ჯეინ ოსტინის ტარო, როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას ისევ და ისევ მომავალში. რა თქმა უნდა, 10-იანის მონეტები ამოვიდა. 10-იანის მონეტები, ეს არის დიდი ბედნიერება. აი, 10-იანის მონეტები ამ ტაროში წამოვიდა. აი, სულ სხვადასხვა ტაროებია ესენი. აქაც არის ეს. თქვენი ურთიერთობა ადრე სანამ დაგბლოკავდათ, მაგრამ აღდგება ისევ თქვენი ურთიერთობა, იმიტომ რომ შეგითხვაზე თქვენი ერთად ყოფნა არის ეს. 10-იანის მონეტები ამოვიდა. თქვენ იქნებით ისევ ერთად. აი, ესეთი პასუხი არის შემოკარგებო. ესე იგი, ჩაიწერა ვიდეო, საჯარო გაშლა იყო ეს, ტაროს გაშლა ბლოკის ახსნაზე. ბლოკიც აიხსნება და თქვენც იქნებით ერთად. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში 599577343. ვიმეორებ 599577343. თუ გნებავთ კითხვებზე ჩაგიწერთ ვიდეოს და გადმოგიგზავნით, თუ გნებავთ აი ეს ონლაინში ვისაუბროთ. მოგეთ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.